ჰიმალაის მოჩვენება კატები უკვე 10 წლეულებია რაც ცენტრალური აზიის ყველაზე მიუვალ ადგილებში ბინადრობენ. ირბისების იგივე თოვლის ლეოპარდების სამეფო ხრუბლებში ჩაძირული ციცაბო კლდეები, თვალუწვდენელ მთებს შორის მოქცეული ხევები და უდაბური პლატოებია. ირბისები მოჩვენებასავით გაურბოდნენ ადამიანის მზერას, მაგრამ კონსერვაციონისტების ფოტოხაფანგებისა და ტურიზმის წყალობით იდუმალი კატების ცხოვრებას თანდათან ათელიეფინება. ფოტოგრაფი პრასენჯიტ იადავი 2 წელზე მეტი დაჰყვებოდა მდინარე სპიტის ხეობის ბინადარ ხვათ თოვლის ლეოპარდს და ფოტოხაფანგებს უგებდა. რამოდენიმე თვე დამჭირდა იმისთვის, რომ შემესწავლა ლანდშაფტი და აღმომეჩინა ის ადგილები, სადაც თოვლის ლეოპარდები მოძრაობდნენ. ერთი ლეოპარდი იყო, რომელსაც ყურთან პატარა ნაკაწრი ჰქონდა, ამიტომ მას ადვილად ვცნობდით. ხშირად ვსტუმრობდა, ამიტომ ჩემი გუნდის წევრებმა პრაშანის ლეოპარდი შეარქვეს. თითქმის 3 წელი დამჭირდა იმისთვის, რომ ნეიშნალ ჯეოგრაფიკისთვის საჭირო ფოტოები გადამეღო. რატომ არის თოვლის ლეოპარდის აღმოჩენა ასეთი რთული? რა ვიცით მათ პოპულაციაზე? ძალიან საინტერესო და რთული კითხვაა. კვლევა, რომელიც ბოლო 20-30 წელიწადში ჩატარდა, თოვლის ლეოპარდების პოპულაციის მხოლოდ 2% ეხება. დღეს მსოფლიოში დაახლოებით 2-7000-მდე ასეთი ლეოპარდია შემორჩენილი. თოვლის ლეოპარდების აღმოჩენა ზაფხულის დროს განსაკუთრებით რთულია, რადგან ის იდეალურად ერწყმის გარემოს. შედარებით ადვილია ზამთარში თოვლში, თუმცა ტემპერატურა ამ დროს -30-დან 40 გრადუსამდე ეცემა. ბოლო 10 წლეულის მანძილზე ბევრი რამ შეიცვალა. ნეიშნალ ჯეოგრაფიკის მიმართულებაც ეს იყო, რომ აღმებეჭდა ცვლილებები. ახლა მონღოლეთში, ყირგიზეთსა და ჩინეთში ადგილობრივი მოსახლეობა ბევრად მარტივად პოულობს ირბისებს. მიზანი კი ტურისტების მოზიდვაა. პრასენჯიტ იადავი ცენტრალურ ინდოეთში დაიბადა. როგორც თავად ამბობს, ველური ცხოველები მისი ბავშვობის განუყოფელი ნაწილი იყო, რადგან მათი ნახვა საკუთარი ეზოდანაც შეეძლო. პროფესიად მოლეკულური ბიოლოგია აირჩია, თუმცა მალევე ფოტოგრაფიით ჩაანაცვლა და ახლა უკვე 7 წელზე მეტია, რაც მისთვის საინტერესო სამეცნიერო თემებს ნეიშნალ ჯეოგრაფიკის ერთგულ მკითხველს უზიარებს. ყოველთვის მსურდა ჩემი პროფესიის ინტეგრირება ველური სამყაროს სასარგებლოდ. ძებნამ სამხრეთ ინდოეთის ერთ-ერთ ლაბორატორიამდე მიმიყვანა. ვეფხვებს და მის გენეტიკას ვწავლობდით, თუმცა ასეთი გზით გავრცელებული ინფორმაცია მხოლოდ სამეცნიერო ვიწრო წრეს მოიცავდა. გადაწყვიტე სამეცნიერო ამბები ფოტოების სახით ფართო საზოგადოებამდე მიმეტანა. You have also photographed. Prasenjit, თქვენ National Geographic-ისათვის გადაიღეთ ძალიან უჩვეულო ხიდები. ეს ჩემი ერთ-ერთი ყველაზე საყვარელი ისტორიაა, რომელზეც National Geographic-ისთვის ვიმუშავე. ეს ცოცხალი ხიდები ინდოეთში, მეგჰალაიას შტატში მდებარეობს. მეგჰალაიას უხვინალექის გამო ღრუბლების ქვეყანასაც უწოდებენ. ამ რეგიონში მცხოვრებლებმა ხასის ეთნიკურმა ჯგუფებმა შემდეგი გამოსავალი იპოვა. ხეების დარგვა დაიწყეს მდინარის ორივე მხარეს. ისინი ლოდებიან ხის გაზრდას და როდესაც ხის ფესვები საკმარისად დიდია, ორივე მხარეს არსებულ ფესვებს ერთმანეთთან აკავშირებენ. თუ ამას დეკადების განმავლობაში გააკეთებ, მიიღებ ფესვებისგან შემდგარ მყარ ხიდს, რომელზეც გადაადგილება მარტივად შეგიძლია. სირთულეს ამ გადაღებისთვის მისი მდებარეობა წარმოადგენდა. ისინი ღრმად ხეობაში მდებარეობს, სადაც დაბალი განათებაა, რასაც ასევე ხშირი წვიმა ერთვის. Thank you Prasen. მადლობა პრასენჯიტ ინტერვიუსთვის. იმედია საქართველოსში ჩამოხალთ ფოტოების გადასაღებად. Thanks a lot Nini. მადლობა Nini. იმედი მაქვს რომ უსაფრთხოდ იქნები, რადგან პანდემია ჯერ ისევ არ დამთავრებულა. ამიტომ გაუფრთხილდი თავს. ასევე იმედი მაქვს რომ ერთ დღეს მოვხვდები თქვენს ქვეყანაში და გნახავთ. თუ ინდოეთში ჩამოხვალ, იცი როგორ დამეკავშირდე.